პარასკევს რომ მითხავთ შაბათს ვაგვარებო, მეორე ოთხ შაბათამდე კიდე რატო ველოდობდი, არ ვიცი. მაგრამ ესე არის. არ ვიცი რა, აი დღეს ცოტა დაფიქრებული ვარ და ცივი გონებით ვფიქრობ. კი. და დამნაშავე მე ვარ, არც სალომე და რაღაც მომენტში არც ნიკა, იცით, იმიტომ რომ მართლა ვიძახი, რომ არასოდეს არავინ. ყველას თავის ადგილი ქონდეს, მოდი რა, ანუ როგორც ჩანს, არ უნდა წასულიყო წინ, იმიტომ რომ ფაქტია, რომ თავისი პირადი ცხოვრება, კარიერა, წარმატება ააგო ჩემსრულებზე, ჯანმრთელობაზე და ასე შემდეგ და ამით ამას პირშიც ვეუბნები, აწი ცხოვრებაში იმედი მაქვს, რომ არსად კეთ არ მექნება, ღმერთმა დამეფაროს და თუ სადმე შორიდან შევხედავ აუცილებლად იმ ტერიტორიას დავტოვებ, იმიტომ რომ ჩემთვის ნიკა იქნება ყოველთვის მტერი ადამიანი, რომელმაც ყველაზე ცუდი გამიკეთა ცხოვრებაში და ვიარასოდეს ცხოვრების ვერცერთ ეტაპზე ვერ ვაპატიებ იმას, რაც გამიკეთა.